Dear ჩვენ ვართ ორგანიკ სადაც საქართველო ორგანიკ სადაც ინტერნეტია მადლობა რომ გვისმენთ და არჩევანი ჩვენს ტალღაზე შეაჩერეთ ეთერშია რადიო დუეტი თაკოსთან ერთად მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ და აქვე მივესალმები ჩვენი გადაცემის მორიგ სტუმარს მომღერალი ნინი ბადურაშვილი გვესტუმრა ნინი მოგესალმები საღამომშვიდობის მოგესალმებით როგორ ხარ როგორ განწყობაზე ხარ არა ჩვეულებრივზე ეს იგი დღეს მეც ფანტასტიკურად ვარ ნუ შეუძლებელია როცა არ დაიდარდო სტუდიაში ხარ არისო უდარდელი და არისო პოზიტიური და მხიარული გვესტუმრე ახალი სიმღერით ვერ ვიტყოდი ეს სიმღერა ყველა მიცის ყველას უყვარს და შეიქმნა ახლებური ვერსია ხომ ასე მოდი ამ სიმღერაზე ვისაუბრო და ვისაუბროთ კლიპზეც კი ბატონო ხო ნუ ეს სიმღერა პრინციპში ყველა მიცის ყველა თუ არა ბერმა იცის ხო მაგრამ პრინციპში რა ახალმა თაობამ უკვე აღარ იცის მგონი იცის იმიტომ რომ რაღაც ახლებური ვერსიებიც ერთ-ერთ შოუშიც გაჟღერდა ხო კი კი იყო მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ჩვენმა უფრო იცის ასე ვთქვათ ხო და მაშინ უფრო ის იყო პოპულარული იყო გადავწყვიტე რომ ახლებური ვერსია მე ბევრი მეუბნებოდა ძალიან რომ ძალიან გვიყვარს ეს სიმღერა და ძალიან მოუხდებოდა რაღაცა გაცოცხლება და ახალი სული ჩაბერო ასე თქვა და მივხვდი რომ სწორი იყო და გადავწყვიტე რომ რაღაც ახლებური ვერსია შემეთავაზებინა მსმენელისთვის მე ძალიან მიყვარს ეს სიმღერა სიმღერა ეკუთვნის ერეკლე დიდიას და მხოლოდ ერთი სიმღერა მაქვს მისი მაჩუკა ძალიან ადრე ალბათ ნუ რა ვიცი რა როდის იყო ეს ერთი 13 წლის წინ ხო ალბათ ერთი 14 მაგრამ ხო რაღაც წარმატებული სიმღერა აღმოჩნდა და შემდეგ გადავწყვიტე რომ ისეთი კარგი გამოვიდა თვითონ ეს ვერსია რომ კლიპიც ძალიან მოუხდებოდა და ვინ იმუშავა ამ ახალ ვერსიაზე ვის მიანდე ახალი ვერსია მინდოდა რომ ახალ ხალხთან ერთად რაღაცნაირად გამოცდილება მიმეღო და მიუმართე ჯერ ეს ერთი მინდოდა რომ მეცეკვა ნუ რაღაცა ცეკვის ელემენტები მქონოდა ხო ეგ მინდოდა ამეღლიშდა იმიტომ რომ იყო რაღაცა კადრები განთავსებული ინტერნეტში სადაც თან ცეკვა უკიდეც კი ბატონო ქორეოგრაფი ირაკლი ფიფია და მესდენ სტუდიო მისი არის და ირაკლის უთხარი რომ რაღაც მინდა რომ ვიცეკვა და მოდი მომაფიქრებინე როგორი შეიძლება იყოს კლიპი. რაღაცა ვერსიები მქონდა, ერთად რაღაცა მოვიფიქრეთ, შემდეგ მითხრა რომ ჩემიო ესეთია მეგობარი არის რომელიც ძალიან კარგ ვიდეოებს იღებს და ჩვენი პირველი საერთო ნამუშევარი გამოვიდა, ეს არის Abo Production რომელიც ესე შეიძლება ძალიან ცნობილი არ არის, მაგრამ ძალიან მომეწონა მასთან მუშაობა და კარგი ნამდვილად პროდუქტი გააკეთა და რაღაცა ერთობლივად აი ესეთი შეიფუთა ძალიან ამას Abo Production-ის და ირაკლის მეშვეობით შეიფუთა აი ესეთი პროექტი. კლიპის პრეზენტაცია იგეგმება კი არა და უკვე იგეგმება არა არის 22 ივლისს Prime Show-ს ეთერში. შემდეგ ოფიციალურად დაიდება უკვე YouTube-ზე, YouTube არხზე, ჩემს YouTube არხზე შეუძლიათ ნახონ კლიპი და ასევე Prime Show-ს გვერდი დადებს ამ კლიპს და რა ვიცი, იმედი მაქვს, რომ იმდენად კარგი გამოხმაურება აქვს თვითონ ამ რაღაცა შესავალს, ასე ვთქვათ, coming soon. ბევრს უდევს სხვა და შორის, რომ ანუ ანონსი ფაქტიურად ის რომ იქნება, რომ იმედი მაქვს, რომ წარმატებული მოეწონება შენს გულშემატკივრებს და შენს მსმენელებს. კარგი, და სანამ სიმღერას გავაჟღერებდე, საომალო გეგმებზე და აქვე მაინტერესებს მე ანუ რამოდენიმე შენი საავტორო სიმღერა არის ღერს ჩვენს ეთერში და შენ წინასტუმრობისას აღნიშნე რომ იქნება რაღაცეები ისევ და ისევ საავტორო და რამდენიც გეგმაავ ასე ვთქვა და ან საომალო გეგმებში შედის თუ არა კიდევ სხვა სიმღერებზე ახალ სიმღერებზე მუშაობა და არა იგივე თქვა ძველი სიმღერის ახლებურად გაცოცხლება ასე ვთქვა ძველი სიმღერის ახლებური გაცოცხლება უკვე აღარ ჯერ გეგმაში არ მაქვს. ძალიან მინდა რომ ახალი სიმღერა შევქმნა უკვე და თავადანო ხო საავტორო ნახოთ, არა რაღაცა მაქვს, რაღაცა სხვა და სხვა თქვა ახალგაზრდა მუსიკოსების მიერ დაწერილი და ძალიან მინდა რომ ვიპოვო ბევრი ახალგაზრდა მუსიკოსი ესე ვინც თვითონ წერს და ქმნის, იმიტომ რომ რეალურად დეფიციტია მართლა ჩვენთან არის ზოგადად სოფლიოში. სოფლიო მასშტაბით კი, უფრო ძირითადად ძველ ჰიტების და ძველი იმის გადახლება ხდება, კი. და ანუ მართლა რთულია, რომ იმდენად ისეთი მელოდიებია შექმნილი, რომ უკვე ძალიან რთულია ალბათ რაღაც ახალი და მაგარი გააკეთო და რა თქმა უნდა, კარგის გაკეთებას სჭირდება ბევრი მუშაობა.
მე ამისთვის მზად ვარ, უბრალოდ ძალიან მინდა რომ რაღაც ახალ ადამიანებთან მქონდეს შეხება და ახალი გამოცდილება და ახალი აი რაღაც ახალგაზრდებს კიდე სხვანაირად აზროვნებენ. ნახოთ, აი რაღაცები გეგმაში მაქვს, კიდე ვიგეგმება სხვა კუთხით, ანუ სხვა პროფესიით, ასე ვთქვათ, რომ კინო გამოვა. ნახოთ ალბათ შემოდგომაზე, რომელსაც ქვია ხიდი და რომელიც ძალიან დიდი ხანია მზადების პროცესში არის, მაგრამ საბოლოო ჯამში უკვე მომზადდა. ანუ შემოდგომაზე ვიხილავთ. კი და ნუ რა ვიცი, იმედი მაქვს მისი წარმატებისაც, საქართველოშიც იქნება პრეზენტაცია, ასევე თურქეთში. თურქეთშიც. მთავარი არ ჩავიკეტოთ კვლა. იმედი მაქვს არ ჩავიკეტები და ბოლომდე ეს გაიხსნება საზღვრები და რა ვთქვი, ჯამთელად ვიქნებით ყველანი. მე მინდა წარმატებები გესურო. მადლობა სიმღერისთვის და დაგემშვიდობები და მოდი გავაჟღეროთ ეს ახლებური ვერსია.